საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 2015 წლის პირველ ეტაპზე დაგეგმილი პროექტების განხორციელება დაიწყო. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველმა მოადგილემ გიორგი ამაშუკელმა საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარესთან ერთად სენაკი-ფოთის-სარფის მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოების მონიტორინგი განახორციელა. პროექტი 13 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციას და ხიდის მშენებლობას მოიცავს. სამუშაოები, რომლის ღირებულება 12 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს, სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. პროექტის დასრულება წლის ბოლოს ითვლება. მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს ავტომობილო გზების რეაბილიტაციის პროექტები და ჩვენ უკვე ზაფხულისათვის ვარაუდობთ, რომ პირველი ფაზა ამ სამუშაოების იქნება დამთავრებული და უკვე გადავალთ მეორე ფაზის განხორციელების ეტაპს. შეიძლება საფუძველი მოხდება დაახლოებით 3 კილომეტრზე გაბიონების, დამცავი გაბიონების მოწყობა. პროექტის ფარგლებში ასევე აშენდება ერთი ახალი ხიდი და რეაბილიტაცია ჩაუტარდება ერთ ხიდს.